ჩვენ შევდივართ Sonic C-Interboom DX-ში GTA 5-ში. Sonic C-Interboom DX და მისი თანამძრე ხველები სონიკის ყველა მეგობრის შეჭმას აპირებენ და ვერავინ შეაჩერებს მას. შევსდებ კი ქაოსის ზურმუხტების მოპარვას, რომ სონიკის ფორმა ყველაზე ძლიერად განავითარო. შევიდეთ მასში და დავამაცხოთ იგი. წავედით! აი, დღეს ერთ-ერთი საუკეთესო დღეა, რაც კი ოდესმე მქონია რბოლისთვის. პირდაპირი მნიშვნელობით, ეს არის მსოფლიოს საუკეთესო დღე. მგონია, რომ აბსოლუტურად არაფერი არსებობს, რაც ამ დღეს გააფუჭებდა. არაფერი, რაც რა ჯანდაბაა ის იქ? ეს მონსტრია თუ რამპა? არა, ეს საერთოდ არ მომწონს. რა უბედურებაა ეს ყველაფერი? აი აქ ვარ. ტეილს! რა ხდება აქ? რა არის ეს ყველაფერი? ახსნა მჭირდება. დაახლავე! ო, ხმეთო ჩემო, სონიკ, კარგია რომ დროულად მოხვედი. ეს ძალიან საშიშია. გამოჩნდა გიგანტური ზღვის მონსტრი, რომელმაც თავისი უზარმაზარი ენა გამოაჩინა. ემი შიგნით ყავს და ძალიან მალე დაიხრჩობა. და ეს ყველაფერი არაა. აქ უამრავი მახია და ასევე უამრავი მონსტრი, რომლებიც მას ეხმარებიან. ეს ძალიან საშიშია და უდავოდ მთელ მსოფლიოს ემუქრებიან, რაღაც უნდა გავაკეთოთ. და სწორედ ამისთვის ვარ აქ. ნუ ნერვიულობ, თეილზ, ყველას დავამარცხებ და არა, სონიკ, ეს მონსტრები ძალიან საშიშები არიან და ვერ დაამარცხებ მათ. ჩვენს მეგობრებს უკვე სცადეს და ნახე რა დაემართათ ბოლოს. ხმერთო ჩემო, აბა რას ვაკეთებთ? არ ვიცი, შევძლებ თუ არა, რადგან მათ ვერ შეძლეს და არ ინერვიულო, სონიკ, ამისთვის არსებობს ქაოსის ზურმუხტები. თითოეული მათგანი ერთს იცავდა და თუ შეძლებ იპოვო ყველა ხუთი, გააუმჯობესებ შენს ფორმას და შეძლებ დაამარცხო ისინი. ძალიან რთულია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, შენ შეძლებ ამას. მართალი ხარ, ტეილზ? თუ ვინმეს შეუძლია ამის გაკეთება, ეს უდავოდ მე ვიქნები. ასე რომ უკაცრავად, ამ ქაოსის ზურმუხტს მე წავიღებ. როგორც ჩანს, მას წყლის ძალა აქვს, ასე რომ ამ ძალას გამოვიყენებ ყველა ამ ურჩხულის დასამარცხებლად. მომეცი შენი ძალა, ზურმუხტო! ო! ჰო, ღმერთო ჩემო, ეხლა წყლის პატარა ფორმა მაქვს, ეს საოცარია! ძალიან კარგი, ეს ურჩხულები მზად იყვნენ, რადგან ამ ახალ წყლის ძალასთან ერთად მივდივარ. დიახ, გასინჯეთ ჩემი წყლის გასროლა, დიახ! ვაუ, ეს საოცარია! ისეთი ძალა მაქვს, გაგიჟდები! მიიღე ეს და ეს. და შენ, პატარა უჩხულო, კიდევ გასინჯე ჩემი დატყმები. ყველასთვის მაქვს, დიახ! არავის არ დაგტოვებთ ჩემს თავდასხმებს გადარჩენილს. შენთვისაც მაქვს, სულ ელო. დიახ! ცოტა რთულია ამ ძალის მართვა, მაგრამ მიიღე კიდევ ერთი წყლის გასროლა. დიახ! კიდევ ერთი დავამარცხე და რამპა სრულიად სუფთაა. ეხლა ვნახოთ როგორ შევებრძოლო ამ უზარმაზარ მონსტრს. თუმცა ერთი წუთით, იდეა მაქვს. მჭირდება ცოტა დრო და ამას შევძლებ. ძვირფასო მონსტრო, მე დაგამარცხებ. ნუ მეცინები, შენ ხო პატარა თეუზუკა ხარ, ვერ ხედავ რამდენი ძალა მაქვს. შეუძლებელია რომ შენ ჯუჯა შემეწინააღმდეგო. დაიხშე პირი, სინამდვილეში მე! შენ დაიხშე პირი, ჩვენი ლიდერი ყველა ზღვის უზენაესი ბოსია და შენ ასეთი სუსტი, მოდიხარ ჩვენთან საბრძოლველად, აქედან ვერ გახვალ, ჩვენ დავიპყრობთ ზღვებს, მერე მსოფლიოს და მერე. სუპერია, მეგობარო! ეს საკმარისი იყო. მომეცი დრო, რომ წყლის მთელი ძალა მომეგროვებინა. ჩემს მახეში გაები ასეთი პატარა თევზის პროვოკაცია. მიიღე ჩემი წყლის მორევი! დიახ! აი ეს მიიღე ლუზერო და აღარ დაბრუნდე. ელეპე იქ მიწაში, იმიტომ რომ წყალი გჭირდება გადარჩენისთვის. ოჰოჰო, როგორც ჩანს მისია შესრულებულია. და ახლა რომ გამოგიყვანო იქიდან მეტალ სონიკ, ჩემს ახალ ფორმას გამოვავლენ შემდეგი ქაოსის ზურმუხტის წყალობით. ასე რომ წინ ზურმუხტიკო! მომეცი მთელი შენი ძალა, რადგან დროა გავაგრძელო გზა. სწრაფად! ამ წუთიდან მხოლოდ 20 წამი გაქვს, რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარის ღილაკი, რათა გააუმჯობესო სონიკ მარინოს ფორმა. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვა Sonic C Eater-ი, შეძლებ მისგან გაქცევას. და თუ არა, მოემზადე, რადგან ის შენზე წამოვა და ძალიან საშიშია. არა, ოჰ, კი, ეს დაუჯერებელია. სუპერ ძლიერი ვარ და უკვე გაგათავისუფლე Metal Sonic. ვაუ, ეს საოცარი იყო, სონიკ. გილოცავ იმ დიდებულ საქმეს, რაც გააკეთე. ეხლა უნდა გამოიყენო შენი ახალი ძალა, რომ დაანგრიო ეს ენერგიის მიმღებები. თუ შეძლებ ყველა მათგანის განადგურებას, შეძლებ მიხვიდე იმ ტრანსპორტამდე, რომლითაც გადალახავ რამპას. და შემდეგ კიდევ უფრო მეტი საფრთხე გელოდება, სადაც შეიძლება ვეღარ დაგეხმარო. ამიტომ ეხლა ჩემს ქვემეხს გაძლევ. შენი ქვემეხი? მადლობა მეტალ სონიკ. მოდი ვნახოთ. გამარჯობა, უკვე აღჭურვილი მაქვს და ეხლა ყველაფერს ვხედავ. ძალიან კარგი. ვნახოთ როგორ მუშაობს ეს მეტალ სონიკის ქვემეხი. ენერგიის მიმღებთან, დიახ! აიღე, აიღე, აიღე! ყველაფერს ვესვრი, სანამ ჩემს ენერგიას იღებს და ვაუ! პირველი მიმღები მთლიანად განადგურდა. ძალიან მომწონს. ეხლა მეორე მიმღების განადგურება უნდა მოვახერხო. ყველაფერს გამოვიყენებ, რაც მეტალ სონიკმა მომცა. ეხლა ამ ქვემეხების ნაწილებს გამოვცდი. დიახ, დიახ! წამო, აი ეს მიიღე, ეს და ეს! ენერგიის მიმღები ამ ქვემეხის გასროლით აფეთქდება! დიახ, გამოვიდა. კარგი, ეხლა დროა გავაგრძელო და ვნახოთ მეტალ სონიკის ქვემეხი. თუ მას ჩემს გულმკერდზე დავამაგრებ. ვაჭერ, ვძაბავ ძალას და აი ეს მიიღე. ვაუ, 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 ეს საოცარია. ის ჩემს ახალ ძალებთან ერთად ერთიანდება. და ეხლა სუპერ, სუპერ ძლიერი ვარ. აი ეს მიიღე ენერგიის მიმღებო, უკვე თითქმის დავამარცხე. კიდევ ცოტაც და დიახ! ამუშავდა! საოცარია, ბოლო მიმღების დროა. თუ შევძლებ მის ჩამოგდებას, ბევრად უფრო ახლოს ვიქნები ჩემი მისიის შესრულებასთან. საოცარია, ბოლო ქვემეხები მზადაა. ამით მთლიანად განადგურდება მეტალ სონიკის ტექნოლოგია. მაგრამ უნდა ვისროლო მთელი ძალით. მიდი ენერგიის მიმღებო, მიიღე ეს ენერგია. და მთელი ეს ძალა იმისთვის, რომ აფეთქდე. და ასე ბოლოს და ბოლოს გამატოვო, რომ ჩემი მისია გავაგრძელო. აა, დიახ, იმუშავა! თუმცა ეხლა მეტალ სონიკის ენერგია ამოიცურა. კარგად გამომივიდა. ეხლა დროა ეს სასიკვდილო რამპა გამოვიყენო, რომ შემდეგ მტერთან მივიდე. ასე რომ წავედით. მომწონს მოტოციკლი. მგონია მზადაა ისტორიის შესაქმნელად. მზად ხარ მოტიკო? წინ სამზე, ორი, ერთი და წავედით მთელი ძალით. დიახ, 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 საკმაოდ კარგად მუშაობს. ვაუ, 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 სადამდე მივიდა? კარგი, კარგი, კარგი. მგონია რომ დავასვამ. შესანიშნავია. რა კარგი დაშვებაა. ეხლა კი ძალა უნდა მოვიკრიბო. წავედით, წავედით, მოტო. უნდა ავიდეთ, რაც შეიძლება სწრაფად. აი ისიც, სანამ ციხემდე მივალთ. დიახ, შევძელი. მოტოციკლი სრულიად გაფუჭდა, მაგრამ აქ თავისუფლად შემიძლია მოძრაობა. ძალიან კარგი. ეხლა უნდა გავიარო ეს ციხესიმაგრე. და არაფერი შემაჩერებს, რომ არ გავიარო. ო, არ მუშაობს. არა უშავს. მაშინ კარს გადავხდები. აქედან. და ეხლა აქედან. დიახ, შესანიშნავია. ეხლა მხოლოდ აქ უნდა გავყვე და ერთი წუთით, ნუ მეტყვი რომ ხალხი გააფუჭეს. ხო, დატყევლილები იყავით. აი ეს მიიღეთ. ვერ დამამარცხებთ. წყლის ძალები მაქვს. ხო, ხო, ვაუ, ვაუ, ვაუ! ძალიან ცუდ ვარ თქვენთვის მეგობრებო, მაგრამ წყლის მორევი! დიახ, თქვენ უკვე გაფუჭებულები ხართ, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ რომ მე თქვენ ცემით გამოგასწორებთ, ხო? აი ეს და ეს მიიღეთ! ია! ვა, ვა, კარგად მოძრაობენ, მაგრამ ესენი ჩემი ძალის წინაშე მხოლოდ უსუსური მტრები არიან. აი ეს და ეს მიიღეთ და შენც ვერ მომერევი, გზიდან გაგწმენდ, ხო? აუ, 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 აუ! სუპერ! ეხლა აქეთ! გამეცალე გზიდან იდიოტო! და შენ მეგობარო, შენ შემდეგი ხარ. კარგი, ამ მხრიდან ციხესიმაგრე ცარიელი ჩანს. კარგად გამომდის. ვცდი ცოტა უფრო მაღლა ავიდე. უკვე ვხედავ ჩემ შემდეგ მტერს. წავედით, წავედით, წავედით! სულ ცოტა დარჩა და უკვე ციხესიმაგრიდან გავედი. ვაუ, ვაუ! როგორც ჩანს, კიდევ რამდენიმე საქმე დამრჩა სანამ იმ ურჩხულს მივადგები. ჰა, გაეთრიეთ აქედან იდიოტებო! თქვენ უბრალოდ ამ მონსტრებმა გაგაფუჭეს. უნდა გაიგოთ რომ ჩემთან ვერაფერს გახდებით. ხო! უსასრულობამდე და კიდევ უფრო შორს! იდიოტებო, ერთი ნაკლები და უკვე მზადაა! ეხლა დრო ამ სულელ მონსტრს შევეჭიდო. გამარჯობა სულელო წყლის მონსტრო! შენი მიმდევრები ვერაფერს დამაკლებდნენ. ჰა-ჰა-ჰა! გგონია ისინი ამისთვის იყვნენ იქ. ისინი უბრალოდ დრო რომ დაგეკარგა და დაგეღალე, იმისთვის იყვნენ. ახლა კი მე, ჩემი საოცარი უზარმაზარი პირით, რომლითაც კნაკლზი მოვიტაცე და დავამარცხე, დაგამარცხებ და აუ მომაბეზრე, შეგიძლია რამე უფრო საინტერესო თქვაქთ, ხო? როგორ ბედავ ასე უპატივცემულოდ მოქცევას? შეიძლება ერთ-ერთი ჩვენგანი დაამარცხე, მაგრამ ჩვენს დიდ ლიდერს შენი შეყვარებული ჰყავს გატაცებული და როგორც კი შეძლებს, ის რასაც გააკეთებს არის. მართლა ვერ სწავლობთ. ენერგიას ვაგროვებდი. ეხლა კი ამ საოცარ წყლის ბურთს გამოუშვებ. აი ასე. მიიღესო! ნახე, როგორ ინგრევი! ხო, სამუდამოდ დამშვიდობე სულელო! მართლა ესეთი სულელები და უსარგებლოები ხართ ყველა. უი, ეგ დაცემა ჩემს ყველაზე დიდ მტერსაც არ უსურვებდი. ხო და აი ასე ხდება, როცა ჩემს მეგობრებს ერჩი და ჩემი სამყაროს დაპყრობას ცდილობ. ასე რომ ეხლა აღარ ინერვიულოთ. ნაგლს ამ სიტუაციიდან გამოგიყვან მეგობარო, მაგრამ ჯერ უნდა გამოვუშვა მთელი ჩემი ძალა ახალი ქაოსის ზურმუხტის დახმარებით. აა, დედა, ეხლა ნამდვილად ზღვის ნამდვილი ურჩხული ვარ. ამ ძალით იქაურ უბედურს მთლიანად გავანადგურებ. ოხ, ნაკლს, სულ დამავიწყდა შენი გათავისუფლება. ოხ, ღმერთო, დიდი მადლობა რომ გადამარჩინე, სონიკ. უკვე დავიღანე იქ მუსტების რტყმით. ახლა კარგი პარკური უნდა გააკეთო. აიღო საოცარი მოტოციკლი, რომელიც დაგიტოვე და გააკეთო სიკვდილის რგოლი, რომელიც პირდაპირ მიგიყვანს შენ შემდეგ მტერთან, რომელსაც დიდი ძალით უნდა დაამარცხო. მგონია რომ შეძლებ ამას, სონიკ. მაგრამ ძმაო, არ დამინახე? ეხლა ზღვის ნამდვილი მონსტრი ვარ. რა თქმა უნდა, ამას გავაკეთებ. პარკური არაფერია. ეს ჩემთვის ძალიან მარტივია. მით უმეტეს ეხლა, როცა ასეთი მონსტრი ვარ. ეხლა ცოტა მოქნილობა დავკარგე, მაგრამ ბევრი ძალა შევიძინე და შემიძლია ეს ძალა გამოვიყენო, რომ ერთი აპარატიდან მეორეზე გადავიდე და საუკეთესო პარკური გავაკეთო მთელ ოჰ, ეს ნახტომი რთულად ჩანს, მაგრამ ამის გაკეთება შემიძლია. აი მივდივარ. ხო, საოცარი ნახტომი გავაკეთე. ეხლა აქედან უნდა ავიდე და აქედანაც. აპარატებს შორის უნდა გადავხტე. წავედით, კიდევ ერთი კარგი ნახტომი. თითქმის დავეცი, ეს დიდი პრობლემა იქნებოდა, მაგრამ აქედან ავდივარ და გამომივიდა. პარკური წარმატებით დავასრულე და პირდაპირ მოტოციკლეთთან მივდივარ. ეს ტრიუკი ძალიან რთული იქნება. ტყუილად არ ქვია სიკვდილის ბორბალი, მაგრამ დარწმუნებული ვარ მოტოციკლეთს ისე შევეწყობი, თითქოს ერთი ვართ. სრულად მზად ვარ. ო, დიახ, და ამას გავაკეთებ. წავედი. ოჰ, საშინელი ვარდნა. შემიძლია მოტოციკლეტის მართვა. დიახ. ასე უნდა. ოჰ, კარგი. მგონი ტურბოთი გადავაჭარბე. მაგრამ შემიძლია ბორბალზე დაბრუნება, დიახ. აი აქ ვარ, დავარდი, მაგრამ ვბრუნდები. კარგი. ვამუხრუჭებ და ვამუხრუჭებ. თუმცა, ოჰ, არა, მოტოციკლეტი მიდის და მივარდა. მაგრამ მაინც მოვახერხე დროულად გამოსულიყავი იქიდან და ეხლა დროა ამ უზარმაზარ მხედს შევეჭიდო. ასე რომ ძვირფასო მონსტრო, იცი რომ დაგაქუცმაცებ და სიჩუმე, ეგია ფასიანი ხრიკები ჩემზე არ იმუშავებს. მე დაგამთავრებ. კარგი, ამან გამიჭირა, მომიწერს მთელი ძალით შეუტიო. ასე რომ გავათავისუფლებ ჩემს წყლის ძალას. მიიღე ჩემი წყლის სხივი! დიახ, მოგწონს, იტანჯები, გტკივა. მიიღე, წავედით. მგონია თუ ასე ცოტა ხანს გავაგრძელებ, შეიძლება შევასუსტო. თუმცა, ეს საკმარისი არ არის. რა თქმა უნდა, ეს საკმარისი არ არის. მე შეგჭამ და ამას დავასრულებ. არა, იფიქრე. მივხვდი. შეგიტევ დიდი ტალღით. დიახ, მოგწონს ეს წყლის მჭრელი ტალღები. ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელია. ასე გიმთავრებ წყლის მთელი ძალის გამოყენებით. ლუზერი. ჰო! იმ ლუზერის დამარცხების და სრულად განადგურების შემდეგ ეხლა გაგათავისუფლებ, შადოუ. მაგრამ მანამდე კიდევ ერთი საბოლოო მეგა ფორმა მჭირდება. წავედით. ღმერთო ჩემო, რა უზარმაზარ მონსტრად გადავიქეცი. ნელ-ნელა სულ უფრო ვემსგავსები იმ ზღვის მონსტრს, რომელიც იქაა. კარგი, ეხლა ჩემს ყინულის ძალას გამოვიყენებ, რომ იქიდან გამოგიყვანო შადოუ. მართალია, ცოტა შეყინე, მაგრამ საკანიც გავყინე. და ეხლა ის მთლიანად გატეხილია, მეგობარო. დიდი მადლობა, მეგობარო. ბოლოს და ბოლოს ისევ თავისუფალი ვარ. და რა თქმა უნდა, საბოლოო ტრანსპორტი მოგიმზადე, რომ შენი მიზანი შეასრულო. ზუსტად იქ, იმ სულელ მონსტრს ბარი აქვს, რომ ვერავინ გაიაროს. ამიტომ წყალში საკმაოდ საშიში ტრასა არის, რომელიც ზვიგენებითა და ზღვის ურჩხულებითაა სავსე და მას გარს არტყამს. თუ შეძლებ შემოუარო მას იმ წყლის მოტოციკლით, რომელიც მოგიმზადე, დაამარცხე მას და შეძლებ მსოფლიოს გადარჩენას. ასე რომ მივდივარ უკვე. წყლის მოტოციკლზე ვარ. ეს რთული იქნება, მაგრამ მზად ვარ, მივდივარ! წამო, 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 წყლის მოტოციკლო, ხო! ო, ღმერთო ჩემო, მუშაობს, არ ველოდი ამას, წყლის ზედაპირზე მივდივარ, ეს საოცარია, ხო? წამო, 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 მართალია, მართვა ცოტა რთულია, მაგრამ შემიძლია. წამო, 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 აქ უნდა გავაგრძელო, მშვენივრად გამომდის. სუპერ, ყველა მახესა ვცდები და ბოლომდე მივალ. ო, მართალია, აქ ტალღების გამო ცოტა მიჭირს, არა? ო, არა, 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 რა მოხდა? მოტოციკლეტი გაჩერდა და არა, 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 ჩამომაგდეს. და ეს ზვიგენია? არა, ჯანდაბა, მიტევენ. არა, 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 გამიშვით, რამდენიმე მოდის ჩემზე, აქედან უნდა გავიდე. არა, გზიდან გადამიყვანენ. ჯანდაბა, რა გავაკეთო? წამოდი, მოტოციკლეტი აღარ მუშაობს. არა, არა, მიტევენ! თუმცა ერთი წუთით. ეხლა პირდაპირ ზღვის მონსტრი ვარ. გამიშვით! აი ეს მიიღეთ! ეხლა მე ზღვის მონსტრი ვარ და მაქვს ყინულის წყლის ძალები. მოდი აქ წყეულო, აი ეს მიიღე. ყინულის მუშტი, წავედით, წავედით! ყინულის სხივი, ხო! აი ეს მიიღე ზვიგენებო! აღარ მოგწონთ ხომ ასეა? აი ეს მიიღეთ! ყინულის ტყვიები! ჰო-ჰო-ჰო! მიდი! აი ეს მიიღეთ სულელებო! და ეხლა ჩემს ყინულს გამოვიყენებ, რომ აქედან გავიდე! მიდი, მიდი, მიდი! ხო! ყინულის სხივი! კარგი, აქამდე მოვედი. ვაუ, წყლის მოტოციკლი მაქვს! უნდა ვცადო ბოლომდე მივიდე ისე, რომ ზვიგენებმა არ დამიჭირონ. ასე რომ წავედი. მიდი, მიდი! ხო! უნდა ავუჩქარო, რადგან ზვიგენები მომდევენ. მიდი, მიდი, მიდი! შემიძლია ამის გაკეთება. გავექცევი ამ ზვიგენებით სავსე წყალს. არა, ჩამაგდეს! გამიშვით! მაგრამ ისევ ვჯდები მასზე. ვერ შემაჩერებთ ზვიგენებო! ახლა! მიდი, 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 უნდა ვიჩქარო! უკვე უახლოვდები, გამომდის! ნახვამდის ზვიგენებო! ვერ შემაჩერეთ და ბოლომდე მივაღწიე. ჰა, დიახ! მისია შესრულებულია. ეხლა დროა ერთხელ და სამუდამოდ დავასრულო ეს ბოროტო ურჩხულო. თუმცა ეს მახეები რთული იქნება. იქნებ თუ ჩემს ყინულის სხივს გამოვიყენებ. ამას გავყინავ, რომ ვეღარ გამოვიდეს. არ მუშაობს! იქნებ თუ ყინულის კედელს გავაკეთებ, შევაჩერო პირები. ასე არ დავიზიანები. ყინულის კედელი, კი. არა, მაინც ჭრის. ჩემი ძალები არ გამოდგება, ასე რომ უნდა ვცადო. რაც არ უნდა დამიჯდეს. კი, პირველზე გადავედი. ეხლა მეორესაც გადავალ. წავედით, წავედით, ჰო! თითქმის ვერ გადავრჩი. ეხლა კი ბოლოა დარჩენილი და მერე მონსტრს შევებრძოლები. ჰო, მოვდივარ. ჰო! წამო, წამო! რთულია, მაგრამ ერთი ნახტომით შევძლებ. ჰო! არა, არა, წყალში ვერ ჩავარდები. უნდა ვცადო დავეცე. აქ, ხო, ეხლა შენ, სულელო მონსტრო. ბოლო ზურმუხტი მაქვს და დაგამარცხებ. ჰა-ჰა-ჰა, დაუჯერებელია რომ აქამდე მოხვედი, მაგრამ ვერ დამამარცხებ. მე ზღვების ბატონი ვარ და დაიმახსოვრე, შენი საყვარელი შეყვარებული ჩემშია. ასე რომ ახლა შენც მასთან ერთად შეგჯამ და. და არაფერი, იმიტომ რომ მეც შენსავით ზღვის ურჩხულად ვიქცევი, რომ დაგამარცხო. დიახ, მოგწონს ჩემი საოცარი ძალა. მე ვარ ურჩხული, რომელიც შეძლებს შენს დამარცხებას და მსოფლიოს შენს ტირანიისგან გადარჩენას. ეს ჯერ კიდევ ნახავთ. ჩემს გიგანტურ ენას წავკრებ და შეგჯამ. დავასრულოთ ეს! არა! წყალში ჩამაგდე, მაგრამ ეხლა მე ზღვის მონსტრი ვარ. ასე რომ პრობლემა არ მაქვს, ეს ელვა მოგესროლო. და მოვიდე, დაგანგრიო და დაგასრულო. შენ ჯერ კიდევ ემი ყავს შენ შიგნით და რტყმებით გამორტყმებით გამოვიყვან მას. მიიღე ეს. დიახ. სულელი არსება. თანაც მე მაინც მიწიერი არსება ვარ, ასე რომ იქიდან გამოგიყვან. სხეული მონსტრო, მიიღე ეს! აქ და ახლავე გაგანადგურებ! შენ სცადე ჩემი მეგობრების შეჭმა! და ყველა შენი არსება გამოუშვი! გეგონა ასე დამამარცხებდი! გეგონა ასე გაგივიდოდა სულელო! არა, აღარასდროს მოგცემ უფლებას, რომ შენი გაიტანო! ემის იქიდან დარტყმებით გამოვიყვან. აი ეს მიიღე სულ ელო. ის ძალიან ძლიერია, მაგრამ აქამდე არ მოусულვა რომ ეხლა დავნებდე. აქამდე არ მოусულა რომ ამ სულელ პატარა მონსტერს დავემარცხო. აქ და ეხლავე დაგამთავრებ. ვერ დამამარცხებ! ოჰ, დაწყევლილო! მე სონიკი ვარ და აქამდე მოვედი ჩემი მთელი ჯალის გამოყენებით. და ახლა აღარ გავჩერდები. დროა ეს ყველაფერი დავასრულო. ჩემს მთელ ძალას გამოვუშვებ და ეს ნიშნავს, რომ ამ ფორმას დავკარგავ. მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, რადგან ასე დაგამთავრებ. აი ეს და ეს. ეს შენი დასასრულია. მიგაბრუნებ იმ ზღვაში, საიდანაც არასდროს უნდა გამოსულიყავი. ეს შენი დასასრულია! ჯანდაბა, ფორმა დავკარგე, მაგრამ აფეთქებამ იმუშავა. ბოლოს და ბოლოს დავამარცხე და მოიცა, ნაწილება დავაფეთქე. ეს ნიშნავს, რომ ეიმი! არა, არა, არა! დაგიჭირე, ეიმი, დაგიჭირე! სულ ცოტა და კინაღა ვერ გადავრჩი, მაგრამ აი აქ ხარ ბოლოს და ბოლოს. კარგი, ფრთხილად, ეიმი! როგორც ჩანს, ყველაფერი რიგზეა და აქ შეგიძლია დაგტოვო. ხო, როგორც იქნა, როგორც ჩანს, გადაგარჩინე. ყველა თავისუფლები ვართ და დიდი მადლობა, სონიკ. მადლობელი ვარ, რომ გადამარჩინე. მე და ყველას. აი ეს შენია, დაიმსახურე ეს. კოცნა მაჯუქე დედაჩემო, პირველად გოგომ მაკოცა. ანუ ეს ჩემი პირველი კოცნა არ არის, ხო? იმიტომ რომ მეგობრებთანაც კოცნივ ვარ, მაგრამ ეს უკვე ზედმეტი ინფორმაციაა. ეს არაფრის რომ გადავარჩინე მსოფლიო. ეს უნდა წავიდე. კარგი, წავედი. ნახვამდის. ალბათ აღარასდროს. ოჰ, როგორ მიყვარს ზღვა, როგორ მიყვარს ზღვა. ვაღმერთებ ზღვას. და არ აქვს მნიშვნელობა ვინ მოვა, რომ სცადოს მსოფლიოს დაპყრობა. არ აქვს მნიშვნელობა რა ზღვის, ხმელეთის თუ ჰაერის მონსტრი გამოჩნდება. რადგან ყოველთვის აქ ვიქნები, მზად და მოდომებული, რომ გადავარჩინო მსოფლიო. ო, დიახ!.